აი დილას როგორ ვიწყებ. დილა არ არის უკვე 12:30-ია, საკმაოდ ბევრი საქმეები გავაკეთე, გავიქეცი აფთიაქში, რადგან ეხლა უნდა წავიდე. დღეს არის გალამაზების დღე, ჩემი თავის დღე, მოკლედ არ მოგიყვებით. სად მივდივარ და რას ვაპირებ. ჯერ მესაუდაზე მოგიყვებით, მოკლედ მქონდა აფთიაქის 6 ევროიანი ქვით არის არა სასაჩუქრებ არათი. ქულები რო გიგროვდება რა ერთი სიტყვით და ჩვენთან მქონდათ მესაუდას ახალი ტუჩსაცხები, ახალი შემოტანილი რა, დიდი ხნის შემოტანილი არა აქვს და თვალი დავადგი თავიდანვე, ძალიან მომეწონა და მოკლედ ჩავიძინე. ღირდა რამდენი ღირდა? მოკლედ 7.80 გადავიხადე მე მგონი, თუ 7 ევრო. მეტი არა. ერთ სიტყვით, ესეთი მესაუდას ტუჩსაცხი ვნახოთ ახლა როგორი არის გავხსნი. ალბათ 14 ევრომდე ღირდა, ანუ რაღაც ცენტებში იყო სხვაობა. ნუ თქვათ 14 ევრო ღირდა. და გამოვიყენე ის ჩემი 6 ევროიანი ვაუჩერიც, დანიელას მოვუტანე წვეთები თვალის და გაჩვენებთ ახლა ამ ჩვენს მატ აქ ვარ მოკლედ ნახეთ. ვსინჯავდი ფერებს, სინჯულობდი, ვსინჯავდი რაც ქვია. რა მომწონს იცით? ჰოპ, მაგნიცია. ძალიან მაგარია. ეხა ეს სადავმალო არ ვიცი. და არის აი ესეთი ფერი. და ეხა გაჩვენებთ. მოდი ტუჩზე მე ვაიმე ნახეთ როგორია. კუცკუცა და ლამაზი. გაჩვენებთ ახლა როგორი ფერია და მე ტუჩზე წავისმე. აი ესეთი ფერი. წავალ ახლა მას წავისმევ. სავარაუდოდ ზედას გამოვიცვლი, რადგან მოჩდება ახლა. რაღაც ვერ ვარ ისე რომ უნდა და მე წავიდეთ და ვნახოთ სად მივდივარ. გამოვიცვალე ზედა. ამ ზედაში ვარ უფრო კომფორტულად და უფრო გრილია და აი ეს არის ჩემი მესაუდას პომადა. მგონი ზუსტად ჩემზე ზედ გამოჭრილი ფერია. და წავედი ახლა მოკლედ ვარ წასასვლელი აქია პარასკევზე. მოკლედ ჩემი ნათია და შოთიკო ყველა მიცით, ხო და ჩემმა ნათიამ შეისწავლა და ჯერ კიდევ სწავლის პროცესში არის, სწავლობს პერმანენტულ მაკიაჟის გაკეთებას. რაღაც ეტაპები დაასრულა და მე წარმოდგენილი ვარ აქ მოდელის სახით. მომეცა ამის საშუალება, რომ გამეკეთებინა მოკლედ წარბი, ასევე თვალის ლაინერი და ვნახოთ როგორი შედეგი დაიდება საბოლოოდ პროცედურა. რომ თქვა რომ ძალიან მტკივნეული არა, ესეც ჩემი ნათი. ესე გამოვიყურები უკვე ლაინერის გაკეთების შემდეგ, ჯერ კიდევ ვერ ხარშავ ამ ყველაფერს, ვიდრე საბოლოო შედეგს არ დავინახავდი და ეს უკვე წარბებზე გადავიდა, აქ ზომებს მიღებდა და შედეგი მე მგონი თქვენც ჩემსავით გაგაოცებთ. პროცედურა იყო ფაქტიურად უმტკივნეულო. გაოცრება ჩაიდინა. სასწაული. შოკში ვარ. შოკი მაქვს. წავედი. 6 საათი აქავარ. უზომოდ მოწონს. ვაფრენ. გიჟდები. რა ლაბაზი გოგო ვარ. დეტალებში მე მოგიყვებით ყველაფერს. ეხლა წავედი სახში, თითქმის მივედი, პური უნდა ვიყიდო. გულის წასვლამდე მშია. პირველზე ვიყავი ადგილზე და 7:30-ზე გამოვედი. სილამაზე მსხვერპლს მოითხოვს თქვენა სიტყვით. გავახილო. გაახილე. აქეთა ვარ სიხარულა. ხმას გამოყევი. გაჩერდი. მე გავახილე თვალები.
ყავს შუქი არ ყავს. განათება. ლამაზ გაგა. გიხდება. ხდება? ეს რამდენი წლიანია? 2 წლიანია? 100 წლიანი სიხარულო. გაფარი რა? რაღაც ეს ხანაერი სახე რომ გიხდა. ლამაზ გაგა. გათხოვდები მეორეჯერ. აბა შენიც წარმოდებს გისურვებ. ლაინერი გავიკეთეო? აი. რა? მე ტუჩებ მეკო. არა, სიხარ. ეს ამას ქვია ლაინერი. ხო. Baby line. ეს უკვე არის მეორე დღე. გამოვიყურები აი ესე. ძალიან მომწონს. უზომოდ კმაყოფილი ვარ შედეგით. ეხა კიდე ცოტა მუქად ჩანს, ანუ ამას ცოტა დრო ჭირდება. პირველი 10 დღე უნდა მოვარიდო წყალს და მზეს. რაც შეეხება ეხა პროცედურას, სხვადასხვა დილით ოდნავ ეს ქუთუთოები მქონდა შეშუპებული, მაგრამ ეხა უკვე ჩამიცხრა მაგ იდეალურად ჩემი აზრით. რაც შეეხება პროცედურას, არის უმტკივნეულო, ანუ მეგონა რომ ბევრად უფრო მეტად მტკივნეული იქნებოდა. პინცეტით, როდესაც მუშაობენ, მაშინ უფრო მტკივნეულია ვიდრე ეს, რაც მე გავიკეთე. წვეთოვან გამაყუჩებელს გისმევენ და შემდეგ უკვე ისე მუშაობს, რომ ნუ ჩემთვის არ ყოფილა პრობლემა. ნახოთ ეხა. ვაპირებ კიდე რაღაცის გაკეთებას. და ის პროცედურა როგორი იქნება. მოკლედ ესეც ჩემი პერმანენტული მაკიაჟი, ესე გამოიყურება. თვითონ წარბის ფორმას ქვია Foxy Brow და liners Baby Line. ესე. ანუ ამასაც თავისი დასახელებები აქვს ფორმის მიხედვით, როგორც ამიხსნეს. კიდე რა თქვი რომ 10 დღე უნდა მოვარიდო მზეს და წყალი უნდა მოვარიდო და მზეზე კეპი უნდა მეხუროს, დასათვალე უნდა მეკეთოს, ნუ ცოტა ხანი ანუ პირდაპირ უნდა მივეფიცხო მზეს ერთი სიტყვით. არ ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში თქვენც როგორ მოგწონთ, მე ვარ უზომოდ კმაყოფილი, აი ძალიან კმაყოფილი. არ მეგონა ჯერ ის არ მეგონა რომ ამ დონეზე უმტკივნეულო იქნებოდა, იმიტომ რომ რატომღაც გავსი პროცედურები ცოტა ტკივილთან ასოცირდება და მე ესეთი შედეგი თუ მექნებოდა, ესე თუ მომიხდებოდა, მართლა ვერ წარმომედგინა და თვითონ ჩემი ხა ნათის, ნათი არის კაბინეტის მოწყობის პროცესში, შეიძინა საჭირო ინვენტარი, კიდევ რაღაცები აქვს მოსაწყობი და მოკლედ თუ ვინმე დაინტერესდებით, შემომეხმიანეთ, თუ ვინმე ათენში მყოფს, გესურვებათ მსგავსი პროცედურის ჩატარება. როდესაც უკვე სრულიად მზადყოფნაში იქნება ნათი, არ დაგზარდებათ და გაგალამაზებთ ჩემსავით. ძალიან მომწონს. დედაჩემსაც ძალიან მოეწონა, ნარგოს ხო მოეწონა და მოეწონა ზურას რეაქცია კი ნახეთ. მე უკვე მეღადავებოდა. ძალიან მაგარია ისე დილით დგები და ფაქტიურად მაკიაჟი გაკეთებული. მეცინება და მეუცნაურება, იმიტომ რომ ჩხუბობენ. მეცინება და მეუცნაურება ჩემი თავი ამ ფორმით ესე რომ ვერასდროს ვერ წარმომედგინა თუ ამ ნაბიჯს გადავდგამდი, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ფაქტორი, ნდობის ფაქტორი, რამდენად დარწმუნებული ხარ იმ ადამიანის პროფესიონალიზმში, ტკივილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ძალიან გამიმართლა ჩემი აზრით. ესეთი ამბები მოკლედ. დამიწერეთ კომენტარებში. თქვენი აზრით, თქვენ როგორ მოგწონთ, ღირდა თუ არ ღირდა გაკეთება, ნუ ჩემი აზრით ღირდა რომ გამეკეთებინა, იმიტომ რომ ძალიან მომწონს შედეგი. ხო და აქედან ახლა დაგემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვლოგში.